დღეიდან ჩვენ ვიწყებთ აქციას იყიდე, აჩუქე, გაუღიმე და გაავრცელე პოზიტივი. აი ეს უგემრიელესი ნამცხრები, მე ნამდვილად არ გამისინჯა, მაგრამ ვინც გასინჯა, იმან თქვა, რომ ძალიან გემრიელია. არის ახალგაზრდა ქართველი მეწარმე გოგოს მიერ გაკეთებული, ანუ ხელნაკეთი ნამცხვარია. აი ამ ნამცხვრის რეალიზაციით აღებული თანხის ნაწილი, რაღა თქმა უნდა, ამ ახალგაზრდებთან გადადის და ნაწილი კი გადადის აქციისთვის მშვიდობის ელჩები. ეს ღირს მხოლოდ 2 ლარი. და აი ახლა ვისგან უნდა დაგვეწყო თუ არა მეგობრებისგან ეს აქცია. ეხლა მე ჩემი ყულაბით, თან ყულაბას ნახეთ რა ლამაზია. წავალ და ჩემს მეგობრებთან მივალ. მიშა გამომართი, ნიკა გამომართი. და რა თქმა უნდა, სხვათა შორის ძალიან კარგად ჭრის ეს აქცია, აი. მადლობა დიდი. აი, ხო ხედავთ, თამარსაც მოუნდა ამისი დაგემოვნება. სხვათა შორის ჩვენ ზუსტად ასე დავიწყეთ შარშან აქცია 1 ლარი და გამართლა და ყველამ ნახა. ასე რომ მოკლედ დღეიდან, თამარ, ესეც შენი ნამცხვარი. ვაკეთებთ ორ კარგ საქმეს, ხელს უწყობთ ქართული პროდუქტის რეალიზაციას, შეიძინეთ ქართული. ამ შეგროვილი თანხით ორ კარგ საქმეს გავაკეთებთ და დღეიდან დავიწყებთ. მადლობა მეგობრებო. მერსი.